სააკაშვილი შეხვედრა სტუდენტებთან, კერძოდ კი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მიზნად ისახავდა რეალურად არა იმ კითხვების მოსმენას, რაც სხვადასხვა პოლიტიკური მოსაზრების მქონე სტუდენტებს გააჩნიათ, არამედ წინასწარ იყო ორკესტრირებული ეს ყველაფერი, დაწყებული იმ კითხვებით, რომლებიც ისმევოდა ამ შეხვედრის განმავლობაში და ამ გამოსვლელების, ანუ კითხვის დამსმელთა მსურველების ჩათვლით. ცალსახაა, რომ სააკაშვილს ამით გამიზნული აქვს ის, რომ საერთაშორისო საზოგადოება სურს დაანახოს ის, რომ საქართველოს მოსახელეობაში, კერძოდ კი ახალგაზრდებში, სტუდენტებში არსებობს გარკვეული პოლიტიკური განწყობა. მსგავსი პროცესები სააკაშვილის და მისი დასავლელი ლობისტების მიერ არის გათვლილი და მიზნად ისახავს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რაღაცას. მარტივად რო ვთქვათ, ის მიზნად ისახავს იმას, რომ მოხდეს მისი შემწყნარებლობითი კოჰაბიტაცია. ახალგაზრდა პოლიტოლოგთა კლუბი იწყებს აქტიურ პროცესს. მიხეილ სააკაშვილმა პასუხი უნდა აგოს მის მიერ ჩადენილ თითოეულ სისხლის სამართლის, სამოქალაქო სამართლის და სამხედრო დანაშაულზე. მე როგორც ახალგაზრდა პოლიტოლოგთა კლუბის წევრი, ამავე დროს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი ვესწრებოდი ამ შეხვედრას, სადაც დამსწრეთა უმრავლესობა შეხვედრაზე იყო შერჩევით მიყვანილი. ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთა ჩვენთან მიხეილ სააკაშვილმა. ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად კი ვიცოდით ციხის კავთან დაკავშირებით, ვის აბრალებდა, მაგრამ პირდაპირ ფორმულირება აქამდე არ მოგვისმენია. ბედუკაძის ციხის კავთან დაკავშირებით თქვა, რომ მან ეს კადრები 2011 წელს იუტანა ბურჯანაძეს, გალბატონინო ბურჯანაძეს, დიახ, რომელმაც 400,000-ად შესთავაზა ყიდვა, ფული დაენანა, როგორც სააკაშვილმა აღნიშნა და არიყიდა ნინომ. ამის შემდეგ ის უკავშირდება ინგლისში მცხოვრებ ყოფილ მაღალ ჩინოსანს, რომელსაც თავაზობს 600,000-700,000-ად აღნიშულ კადრებს. ამისგანაც უარი მიიღო და სწორედ ამ პიროვნებამ გაიყვანა ის დღევანდელ მართველამდე, ვახტენ სააკაშვილის სიტყვების პერიფრაზირებას, რომელმაც 2,000,000-ად შეიძინა აღნიშნული კადრები. და სხვათა შორის დაამატა იქ, რომ ეს კადრები, მიუხედავად იმისა, რომ ამდენი თანხაა გადახდილი, ეს კადრები არის ფალსიფიცირებული და დამონტაჟებული. თურმე რეჟისორმა ლიფონავამ მიიყვანა და ანახა თუ როგორ ხდება მსგავსი რაღაცეები და თუ როგორ გაარკვია ამ კადრებში თუ რა იყო და როგორ იყო დადგმული ეგ. ლაზიკის დასრულების შემთხვევაში გახდებოდა ეს ქალაქი მნიშვნელოვანი სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე ქალაქი, რომელიც პრაქტიკულად ჩაძირავდა როგორც ტრაბზონს, ასევე ნოვოროსიხს. მთელი გამოსვლის განმავლობაში, შეხვედრის განმავლობაში ბილტს სიტყვაობდა და ჩემდა გასაკვირად, ალბათ დამსწრე საზოგადოების გასაკვირად, ჩე გევარაც კი მოიხსენია პირსისხლიან კულელად.